სადღაც წავიკითხე რომ დოსტოევსკის დანაშაული და საჟელი უნდა რომ გადაიღოსო და მართალია თუ ჭორი არის უნდა რომ გადაიღოს. არა, ნუ ადრე იყო ეს, მაგრამ ნუ განიცადა სცენარმა ტრანსფორმაცია, პრინციპში თემატურად რაღაცა დარჩა, რაღაცა გადიცადა. ძალიან ბევრი ასოციაცია გაჩნდა ხა ფილმის ყურების დროს, მაგრამ პრინციპში აი აქ ფესტივალზე ფილმებს უყურებთ ჩვენ საკონკურსო ფილმებს და აი ეს ძალადობა შეიძლება იყოს რომ თავარი თემა თითქმის ყველა ფილმს ეს არის აი საკონკურსო ჰორიზონტსაც და ასე შემდეგ. ჩემთვის ორი რაღაცა მქონდა, ორი მოსაზრება. პირველი რომ ეს იყოს ქართული მასალა და მეორე რომ არ იყოს ფოლკი. არ იყოს ეგზოტიზაცია ცის გარდა. არ იყოს არსად ფოლკლორული, არ იყოს პატერნალურად არც ერთი ადამიანი, არ იყოს უკვე ნაცნობი ქართული ტიპი და და ამავე დროს იყოს ქართული. ანუ ის კლიშეები, რომელიც არსებობს საქართველოსზე, არ გინდოდა. ის რომ ეს არის ეროვნული კინოცენტრის დახმარებითაც ხო, გადაღებული მაინც პირველია. ანუ აი ასეთ ფილმს რუსეთში არ გადაიღებდი. არა, აი კონკრეტულად ეს მასალა უფრო გულისხმობს რაღაცა ტიპის არქაულობას. ამ ტიპის არქაულობა შეიძლება მოხდეს, არის იტალიაში და უშუალოდ საქართველოში. რუსეთში სხვა ტიპის მასალა. და მაინც აი ეს ძალადობის თემა საქართველოსთვის არის ძალიან მტკივნეული ამდენი ხნის განმავლობაში. იქ არის რაღაც ისტორიული სახეებიც ჩანს, ხო, როდესაც არქივში მიდის და არქივებს ნახულობს და ასე შემდეგ. თვლიე რომ აქ ისტორიაც არის, აი უახლესი ისტორია საქართველოს. თუ ზოგადად მაინც აი არქაული ახსენე და ადამიანზე გინდოდა. უფრო ადამიანზე, მაგრამ შერასაც ამბობ საერთოდ ესეთი პატერნალურ ქართულ ძალადობაზე ეს ძალიან მნიშვნელოვანია საქართველოს ერთ-ერთი ყველაზე ფუნდამენტალური პრობლემაა. ეს არის. და ეს რიტმი, ეს მედიტაციური რიტმიც ალბათ მე ასეთ შაბისებად შევა და იმიტომ არის რომ აი აღხსნათ რატო გადაედო ეს ვნება მოკლას ვინმე ამ პერსონაჟს. ანუ ჩვენ სულ ამაზე ვფიქრობთ მთელი ფილმის განმავლობაში, ხო? და ესეც რაღაცა აი ესეთი ჰერმეტული ნათესაობა ამ მკვლელობის ადგილის, ხო ესეა რომ მკვლელობის ადგილი, თვითონ მკვლელობის ადგილი და როგორც აი კოკორიდან იბადებიან ქალები. ესეთი ქალები დედოფლის ნირის სახის ქალები, რომელიც ამ პერსონაჟს არ უნდა შეხვედროდა. და ეს ამ ხრივ ეს რაღაცა ზღაპრულ ფაქტორას იზეს. ეხა ოფიციალური პრემიერა იყო და როგორ მიიღო მაყურებელმა? იცი, ცოტა ხალხი წავიდა. მე ველოდი რომ ბევრი უკვე ესეთი ატმოსფერო მქონდა, რომ კასავიცის ფილმიდან ფაქტორად თერდარვაზი წავიდა და ველოდებოდი. თან ეს დაღლილი მაყურებელი. არ წავიდა.